ცივცეში. Ამ საკითხს ეძღვნება ინტერნეტ მართლობის ფორუმი, რომელსაც 14-15 დეკემბერს ევროსაბჭო საქართველოს კომუნიკაციების კომისიასთან პარტნიორობით ატარებს. ორდღიანი კონფერენციის ფარგლებში განიხილება ინტერნეტ მართლობასთან, ინტერნეტ ცივცეში მომხმარებელთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებული საკითხები, ასევე ინტერნეტში გამოხატვის თავისუფლების სტანდარტები, ინფორმაციის უსაფრთხოება და დაცვა. ინტერნეტ სფეროს მარეგულირებელი ნორმები. ეს ღონისძიება იმ გრძელვადიანი პროცესის დასაწყისია, რომლის ფარგლებშიც ჩვენ განსაზღვრავთ დაინტერესებულ მხარეებს და შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად ჩავრთავთ მათი ინტერნეტ მართლობასთან დაკავშირებული საკითხების მოგვარებაში. Გარდა ამისა, დღევანდელ შეხვედრაზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი იქნება თუ რამდენად დაცულია ადამიანის უფლებები ინტერნეტში. ზოგადად ინტერნეტ მართლობა ახალი სფეროა, შესაბამისად, გამოწვევები ყველა ქვეყნისთვის მეტნაკლებად ერთნაირია. ვერ ვიტყვი, რომ ეს გამოწვევები სპეციფიკურია საქართველოში. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ საქართველოს უფრო მეტი პოტენციალი აქვს სხვა ქვეყნებზე სწრაფად განვითარდეს ამ მიმართულებით. როგორც სოფლიოში, ისევე საქართველოში ინტერნეტის გავლენა დღით-დღე იზრდება და არა მარტო გავლენა, მოდით ასე ვთქვათ, რომ ინტერნეტ დამოკიდებულება საზოგადოების იზრდება. შესაბამისად, ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ინტერნეტის სწორმართლობას. აქედან გამომდინარე, წინ წამოიწერება საკითხები ისეთი, როგორც არის ადამიანის უფლებები, დაცვა, კიბერუსაფრთხოება და ასე შემდეგ. დანიშნულოვანია შეხვედრა, რომ სწორედ აი კინეულ საკითხებს, რასაც ქვია, გამოხატვის თავისუფლება ინტერნეტში, იგივე სოციალურ ქსელებში არსებული მდგომარეობა და გარკვეული შეზღუდვები, იგივე როგორ უნდა იყოს სახელმწიფო მიდგომა ამ სფეროში რეგულირებით, როგორ შეიძლება შეზღუდოს გამოხატვის თავისუფლება ინტერნეტში, რომ არ იყოს ეს არ მივიღოთ ჩვენ ჩინური მოდელი, რომელიც უკიდურეს მეორე მოდელი, ან მივიღოთ ბევრად უფრო უკეთესი, ვიდრე ეს არის ამერიკული მოდელი, რომელიც გულისხმობს გარკვეულ მონიტორინგს და კონტროლს რაღაც ფარგლებში. ჩვენ არ ვიცით თამაშის წესები და ჩვენ არ ვიცით შესაბამისად ჩვენმა ფიზიკურმა პირებმა, NGO სექტორმა, არ ვიცი ყველამ, როგორ უნდა დავიცვათ თავი თუ ამგვარი უფლებამოსილების განმახორციელებელი ორგანოები თავის თქვათ უფლებამოსილებას უნდა გადაამეტებენ და მონიტორინგი გადაამეტონ. არ ვიცით ჩვენ ვართ თუ არა მონიტორინგის ქვეშ, საუბრობთ ვართ.